ძალიან მნიშვნელოვან ორ სამ ფაქტს მოვიყვან. პირველი ფაქტი, რის თქმაც მინდა, რომ 400 წლის მანძილზე ფერეიდანში არ ყოფილა შემთხვევა, რომ ქართველი მოეკლას. ესეთ შემთხვევა არ ყოფილა. მე კარლო იტყვის ამაზე იუნესკოს შესახებ იტყვის, მაგრამ სანამ კარლო იტყვის, მე მანამდე მინდა ვთქვა ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ასევე საკითხი, რომ აი ჩემი მეგობრები, ჩვენი თაობა, ბევრი